კომპანია არემჯიმ წელს უკვე მესამე სამთოელის დღისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიება გამართა. ღონისძიების ფარგლებში კომპანიამ წლის ხუთი საუკეთესო თანამშრომელი გამოავლინა. პირველად დასახელდა წლის საუკეთესო სტრუქტურული ერთეულები. კომპანიის განვითარებაში განსაკუთრებული როლისთვის ჯილდო გარემოს დაცვის დეპარტამენტმა და COVID-19-ის მართვის ოპერატიულმა შტაბმა მიიღო. გამოვლინდა საუკეთესო სამთოელები, ასევე სტრუქტურული ერთეულები, რომლებმაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს კომპანიის წარმატებული მუშაობაში. კომპანიას აქვს პანდემიური პროცესებიდან გამომდინარე COVID-19-ის მართვის ოპერატიული კომპონენტი, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში გულისხმობს რამდენიმე ათეული თანამშრომლის მართვას. ჩვენ უკვე მეორე წელიწადია, რაც ინტენსიურ რეჟიმში ვართ ჩართული COVID-19-ის პრევენციული და საოპერაციო ღონისძიებების მართვაში. ჩვენთვის ეს დიდი აღიარებაა. არ ველოდი, აი ვერ მალავი, თინათ მიხარია და რა ვიცი, მე ამ საწარმოში 2004 წლიდან მუშაობ. თქვი მასალის საწყობის უფროსი გახლავა და ნამდვილად რა ვიცი, ხა რამდენად ვიმსახურებ ალბათ ამ კოპერმა გადაწყვიტა და ნამდვილად ბევრი რთული და დღეები გადაგვიტანია და ყველას დიდ მადლობას მოხდი ჩემი კოპერის თანამშრომლებს უკვე და ყველა დიდი დამსახურება ეს რომ მე ეს ჯილდო ამ გუნდის დამსახურება. საზეიმო ღონისძიებას ადგილობრივი თვითმმართველობის RMG-ის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის პროექტებში ჩართული სპორტული, კულტურული და საგანმანათლებლო პროექტების წარმომადგენლები დაესწრნენ, რომლებმაც 2021 წლის საუკეთესო სამთავრობის გამოვლენაში მიიღეს მონაწილეობა და RMG-ის დახმარების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. 2014 წლიდან RMG არის ბოლნის სესიონის მთავარი გენერალური სპონსორი, რომელიც უზრუნველყოფს მას თავიდან ბოლომდე ყველაფრით ფინანსურად. და ამ 2014 წლიდან მოყოლებული დღემდე ძალიან ბევრი შრომა და ძალიან ბევრი ფინანსური დახმარება აქვს გადაგაწეული და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, რომ ქართულ ფეხბურთს ესე გვერდში უდგას და კერძოდ გოლისისიონს. 2021 წელი წარმატებული გამოდგა. ჩვენი თანამშრომლობაც ისე მოხდა, რომ მათი გვერდში დგომით და მათი დაფინანსებით ჩვენს პირველი ადგილი ავიღეთ და გავინაღდეთ უმაღლეს ლიგის საგზური. სამომავლოდ ისევ ჩვენც იმედი გვაქვს, რომ გვექნება ისევ თანამშრომლობა. ღონისძიების ფარგლებში კომპანიის ხელმძღვანელობამ 2021 წელი შეაჯამა და მოწვეულ სტუმრებს მთავარი გამოწვევებისა და მიღწევების შესახებ ესაუბრა. ამ დღეს ხდება წლის ფაქტურად ანგარიშის წარდგენა, როგორც ჩვენ თანამშრომლებისთვის, ასევე იმ სტუმრებისთვის, რომლებიც დღეს მოწვეულები იყვნენ. გამოვავლინეთ 7 საუკეთესო წლის სამთოელი და 2 სამსახური, რომელიც დაჯილდოვდა იმ განსაკუთრებული წვლილისთვის, რომელიც შეიტანეს ამ კომპანიის წარმატების გზაზე. 2021 წელი ისევე როგორც ქვეყნისთვის და მსოფლიოსთვის იყო გამოწვევებით სავსე პანდემიიდან გამომდინარე, თუმცა ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური და ისეთი გეგმები, რომ 22 წელი იქნება კიდევ უფრო უკეთესი და უფრო წარმატებული, როგორც წარმოების თვალსაზრისით, ისე ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის აქტივობების მიმართ. სამთოელის დღე 2019 წელს RMG-ის მენეჯმენტის გადაწყვეტილებით კორპორატიულ დღეს დაწესდა და კომპანიაში დასაქმებული 3500-მდე თანამშრომლისათვის უკვე დღედ არის გამოცხადებული. კომპანიაში ყოველწლიურად 17 დეკემბერს წლის შემაჯამებელი ღონისძიებები იმართება.